ხვალ 21 მაისს 5 საათზე პარლამენტის წინ სოლიდარობა უკანონო პატიმრების ორგანიზებით გამოცხადდება 21 მაისი როგორც უკანონო პატიმრების სოლიდარობის დღე და მოეწყობა მანიფესტაცია რუსთაველიდან უზენაეს სასამართლოს მიმართულებით უზენაეს სასამართლოსთან იქნება აქცია ეს აქცია არის აბსოლუტურად კანონიერი და ლეგიტიმური ასევე აქცია იქნება უპირატესად მშვიდობიანი მინდა გავაფრთხილო პირველ რიგში ხელისუფლება ვიცი რომ არის დაგეგმილი მოსამზადებელი ღონისიებები 26 მაისთან დაკავშირებული, ამიტომ იმედია რომ 21 მაისს ანუ ხვალ არ დაამთხოვენ ამ წვრთნებს და ამ რეპეტიციებს და თავ შეიკავებენ რომ არ მოხდეს ხელოვნურად პროვოცირება.